მოგესალმებით მეგობრებო, მოგზაურობის დროს დავთკბებით ულამაზესი პეიზაჟები, შევიგრძნობთ თავისუფლებას და ეს ყველაფერი ავსებს ჩვენი მოგზაურობის ინტერესს. თუმცა არსებობს საინტერესო და საშიში გზები, სადაც ტრანსპორტით გადაადგილება ძალიან საშიშია. ხშირად ავტომობილს გადაადგილება უწევს ციცაბო აღმართზე, დაღმართზე და ასევე მკვეთრ და საშიშ მოსახვევებზე. ახლა კი ვისაუბრებთ დედამიწაზე არსებულ საშიშ გზებზე. Номери 10 ტრანსფაგარასანი. რუმინეთში მთიან კარპატებში არის გზა, რომელიც აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი. გზა ოფიციალურად გაიხსნა 1974 წლის 20 სექტემბერს, თუმცა მუშაობა საგზაო ტრასაზე 1980 წლამდე გაგრძელდა. გადმოცემის თანახმად ოფიციალურად გზის მშენებლობაზე 40 ადამიანი დაიღუპა. თუმცა არაოფიციალური შეფასებით მუშაკების სიკვდილმა 100-მდე მიაღწია. ტოპოლოგიური გამოკვლევებით გზაზე სიჩქარე უნდა შეადგენდეს 40 კილომეტრს საათში. გზაზე თოვლიანობის ან წვიმიანობის გამო გადაადგილება აკრძალულია ოქტომბრიდან ივნისის ბოლომდე. ნომერი 9. დალტონის გზატკეცილი. ეს გზა მდებარეობს ალასკაზე. ის ასევე ერთ-ერთი ყველაზე განცალკევებული გზაა. მისი სიგრძე 414 მილია. ტრაილერის მძღოლები მტვრისა და ჭუჭყის ღრუბლებს ქმნიან და ასეთ დროს მხედველობა პრაქტიკულად ნულის ტოლია. თუმცა ეს ყველაზე საშიში არაა. უფრო სახიფათოა გზის მოლიპული საფარი, დიდი რაოდენობით ორმოები, ძლიერი დაქანებები და აღმართები. ნომერი 8. ტროლსტიგენი. ეს გზა მდებარეობს ნორვეგიაში. ტროლების გზა საშიშია იმით, რომ უამრავ მკვეთრ მოსახვევებსა და კლაკნილ ადგილს შეიცავს. თან სავალი გზები ძალიან ვიწროა. ტურისტების თქმით, ტროლსტიგენის გზაზე მოგზაურობა დიდი სიამოვნებაა. რეკომენდირებულია, რომ საჭესთან დაჯდეს გამოცდილი მძღოლი, რომელიც კარგად იცნობს რელიეფს. შემოდგომაზე და ზამთარში გზა ჩაკეტილია, რადგან ხშირად ცვივა ქვები, თუმცა ყოფილა შემთხვევები, რომ ქვები ზაფხულშიც ჩამოცვენილა. ნომერი 7. არგოგედე. რკინიგზა მდებარეობს ინდონეზიაში. ერთი შეხედვით რთულია ვივარაუდოთ, რომ რკინიგზა შეიძლება შეიცავდეს რაიმე საფრთხეს. ამ რკინიგზის შემხედვარე უსაფრთხო მგზავრობისათვის მიზანშეწორილია თვითმფრინავი. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მგზავრობთ მატარებლით და ფანჯრიდან გადაჰყურებთ, მაშინ თქვენს თვალწინ საოცარი ხედი იშლება. რკინიგზაზე მიმავალი მატარებელი 2002 წელს რელსებიდან გადავიდა. საბედნიეროდ მსხვერპლი და დაზიანებები არ ყოფილა. ნომერი 6. ტაროკო გორგე. ეს გზა მდებარეობს ტაივანში. გზა დაგებულია ადგილობრივების მიერ ტეროკოს მთებში. მთებში არის ვიწრო გზები, მარშრუტს უწევს მკვეთრი მოსახვევები და სხვა რთული მოქმედებების შესრულება. მაგრამ არის მომენტები, როდესაც ტაიფუნი ან მიწის ძვრა. ამ დროს ტაროკოს გზაზე ყოფნისას დიდია სიკვდილის ალბათობა. ტაროკო ითარგმნება როგორც ბრწყინვალე. მიუხედავად რთული მარშრუტისა, ეს ადგილი საკმაოდ პოპულარულია ტურისტებისთვის. ნომერი 5. გაოლიენგი. პროვინციის დასატოვებლად ადგილობრივებს უწევდათ ქვის კიბის გამოყენება. 1972 წელს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ კლდის გავლით გაეყვანათ გზა. სამუშაოები გრძელდებოდა 5 წლის მანძილზე. საბოლოოდ კი გაიყვანეს გვირაბის მსგავსი რამ, რომლის სიმაღლე 5 მეტრია, ხოლო სიგანე 4 მეტრი. გვირაბი გაყვანილია უზარმაზარი უბსკრულის თავზე. გვირაბში არის ღია სივრცეები, საიდანაც შესაძლებელია ავტომობილის გადავარდნა.
Номери 4. Туктояк туки. Гза гадисинувикадан патара софел туктоякамде. Гза განლაგებულია მდინარე მაკენზიზე. Რა თქმა უნდა, გადაადგილება შესაძლებელია მხოლოდ ზამთარში. ზოგ ადგილზე ყინულის სისქემ შეიძლება 2 მეტრს მიაღწიოს, ამასთან ხშირია ბზარები ყინულზე. Ამ გზას ახასიათებს მოცურებები, ამიტომ ძღორმა უნდა გამოიჩინოს მეტი ყურადღება. Номер 3. Харсемис გზატკეცილი. ეს გზა განლაგებულია ფილიპინებში, ლუსონის კუნძულზე. ამ გზაზე მეწყერები და ღვარცოფები ჩვეულებრივი ამბავია. მგზავრები ავტობუსით ხშირად მოძრაობენ დიდი სიჩქარით. Харсемис გზა საერთოდ არ შეესაბამება საგზაო სტანდარტებს. გზაზე არანაირი ჯებირი არაა, ამასთან უამრავი ორმოა. ყოველ წელს ამ გზაზე ხდება დიდი რაოდენობით ავარია, რომელიც ხალხის სიკვდილიანობას იწვევს. Номери 2. Панамериканის გზატკეცილი. გზა გამოირჩევა თავისი ზომებით. იწყება ჩრდილოეთ ამერიკაში და გრძელდება სამხრეთ ამერიკამდე. სიგრძე დაახლოებით 24000 კილომეტრია. ის მსოფლიოში ყველაზე გრძელი სატრანსპორტო გზაა. ამ გზის ზოგი ნაწილი საერთოდ არაა მოძრაობისთვის ვარგისი, ზოგზე კი საერთოდ ცუდი ხმები დადის. Номер 1. Кенингстон Роуд. ავსტრალიაში ამ გზის სიგრძეა 1700 კილომეტრი. ეს გზა განსაკუთრებულად საშიშია. გზაზე არ არის არც ერთი პროფილაქტიკა და არც მაღაზია. თუმცა არ გაგიკვირდეთ, ეს გზა ჩაფიქრებული იყო საქონლის გადასაყვანად. ამ გზის წარმატებით გასვლისთვის საჭიროა ავტოტრანსპორტი, საწვავი მარაგი, საკვები და სამიკვირა. კიდევ ერთი საფრთხე ისაა, რომ კლიმატი არის ცხელი და მშრალი. თუ გამხმარი ბალახი იქნება ავტომობილში, დიდი ალბათობით შეიძლება ხანძარი გაჩნდეს. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.